ადამიანები ვინც გადაწყვეტილებას იღებენ მაგალითად ამ ცნობიერებას იცვლიან რა გონიათ რომ ეს არის საბოლოო ეს არა წერტილი ამის რომ აი მე ეს რაი დეჯერი გავხდი ან ვეგანი გავხდი და ეს არის რომ ამისაც მივახციე რა ამას და ამ დროს ჩემთვის ანუ ეგ არის ფუნდამენტი რა დაზეც მე უკვე აშენებ უკვე აი თვითონ აშენებ საკუთარ თავს რა და ეს არ არის რაღაც საბოლოო წერტილი რომ მე ვეგანი გავხდი და ჩემ კიდია რა იქნება დავლე კიდე მოწევდა და ის რა ვიკულ ამ გავერთობი და რასაც მე ამ პეიჯი სტრატეგიები გავხდი ფაქტობრივად კიდე ცხოველები და კლიმატი და რაღაც გარემოს დაბიძურება და აუც რა სხვა ისინი ამიტომ ეგ არის აი საძირკველია ზედა და ამას უკვე შეგვიძლია უკვე საკუთარი თავი დააშენო ზედიდან რა უკვე რა მე ვარ გიორგი მიტაბერძე ვეგან სტრატეგიები საქართველოს تتر لوبيو ايش يقول؟ زعما قال لوبيو يقول ما صاوي غفرة كده. يرتي كيلو ما متسي اقرام. يرتي. تمتوي سام. تواني اوس بيقا خو؟ ساي تاري با. باريك تتالي ايه. قا يرتي كيلو يقول ما متسي اشار. قاقو بيقا اخش شاوي داقو اس بري. موكي داقو ايه. قاي بيسا. فينيكي مي غير قاي. او اسات سوني ماش. شاليا تو سويلي ايه. ايكي تشي قلت ياش. شاليا؟ ა კაი მაშინ ავიღეთ. აი ერთი ფასოებინა აქ. ა კაი. 8 ლარიანი როა და ისე. კაი, ერთი კაი, ისა რა ქვია, 1 კილო ეგ მომეცი, 1 ოსპი მომეცი. ტრადიციულ პანკს ფაქტობრივად ანუ ეცინა აღდეგობდა, ანუ საიდან აღმოცენ ჰარდკორ პანკი, იმას ეცინა აღდეგობდა მთლიანობაში, იმიტომ რომ ეს ტრეითეჯ კულტურა ანუ ყველანაირ დამოკიდებულებისგან თავისუფალი ის იყო რა, მოძრაობა რა მთლიანობაში რა ვთქვათ. და მოიცავდა იმას, რომ აგარცად აი ალკოჰოლის მიღება, ნუ არ შეიძლებოდა, არა მოსაწევი, სიგარეტი, ნარკოტიკი და ნებისმიერ ამ ეგეთი ნივთიერებები, რომელზეც ანუ ადამიანი დღეს ნორმალიზებულია რა, ეს რაღაც ნივთიერებების მოხმარება და ნუ ტაბლეტები იქნება თუ ასე შემდეგ. და ზუსტად ანუ ამის ერთ-ერთი ფუნდამენტი ამას ჩაუსახა ჰარდკორ პანკმა. ტრეიტეჯ კულტურა რო დაიწყო განვითარება ძალიან თვით ორგანიზებული იყო ისინი ფაქტობრივად ბარებში და იმაში ბარებში არაკეთებდნენ კონცერტებს თვითონ რაღაც იღებდნენ რაღაც აპარატურას ქირაობდნენ და თვითონ რაღაც სცენ რაღაც დარბაზზე და თვითონ აკეთებდნენ ამას ანუ და ტრადიციულ პანკია ეს ანუ კლასიკურ პანკი ზედად მაინც ისეთი იყო მეერთან კომერციალიზებული იყო უფრო და ზედად მაინც უწევდათ რაღაც ან რაღაცა სცენებს გამოდიოდნენ სადაც უკვე ფული იყო ძველი პანკი ხო ეგეთი იყო რომ ის რა ქვია ფეხებზე მკიდია რაღაც ფაგზი სისტემა როცა რასაც მინდა დავლევ გავიშრებ ანუ ჰედონისტური იყო რა აი მაგარი ფეხებზე ეკიდათ თვითონ სისტემას ანგრევდნენ რაღაცა და ანუ საკუთარი სიამოვნებაზე ცხოვრობდნენ რა ტიპები და ეს ანუ პირდაპირ ამბობს რომ ხო აი ჩვენ მაგალითად სისტემას ვერ ვანგრევთ მაგრამ ჩვენ შევაგროვოთ და ადამიანის ცნობიერებიდან დავიწყოთ რა და ანუ ის რაღაცები რაც თვითონ თქვენ როგონიათ სისტემას ანგრევს ეგ არის ძალიან ფსევდო რა და არ თქვენ რაღაცა გარეგნული რაღაც იროკეზები და რაღაც პირსინგები და ის არაფერს არ ნიშნავს რა და ანუ ძალიან ჩოლებრივი ადამიანი შეიძლება იყოს პანკის დაუშვათ ჰარდკორის მიმდევარი სტრეიტეჯერის და ვეგანის და ამიტომ ეგ არ არის რა მთავარი რა. დავა შემახედე ერთი როგორია. აა ხო მთლიანი მარცვალია ხო. კაი. ეს ჭავი ქართულია? ხო შემოტანილი. თუ რუსული. ეს ადგილობრივია, იმიტომაც ვიცი. მე სადღაც რაღაცა ცოტა ის ვიყავ პანკ კულტურაში ვიყავი რაღაცეებში. ну რაღაც ადექსტრალ სპორტსაც მივიდოდი და ანუ ასე ამ იმაში რაღაც ამ გარემოში ვიზდები ამ მე თვითონ ვიზდებოდი რა და მე რაღაც პერიოდში რა ვიცი ხო აი ეს უკვე ჰარდკორ სცენარო ის საქნა გამოჩდა უკვე მის დაინტერესდი მაქვს მე ვეგანი გავხდი მე სტრეიტეჯერი მაშინ არ ვიყავ სხვადასხვა წინ ვეგანი ფრადერ გავხდი და მე იყო ესე რომ უკვე ეს რაღაც ну არ ვიყო მე ვიყო საქართველოს მოახწედა რამე გავლენა ქონდა იმიტომ რომ აუც და რამოდენიმე ადამიანს ვიცნობ მე ვინც ვიყავით მაშინ რა და იყო ეგეთ კიდე ჩემი მეგობარი ვინც მე დაბრუნდა სადაც ეს ამ სტრეიტეჯ იდეოლოგია უკვე ძალიან აქტიურად იყო ქვეყანაში მაგალითად და დაბრუნდა და ანუ შევე ეგეთ იდეა ქონდა მოდი აქ რაღაც ჩავატაროთ ფესტივალი სადაც ანუ ეს DIY ანუ ჰარდკორ პანკი ძიათ აი ნუ ანუ არაკომერციული რომელიც იყო DIY სუფთა რა თვითონ იხდიდნენ ფულს თვითონ მოკონდა თვითონ ქირაობდნენ აპარატს ნუ იქ რაღაც დაუშვათ რაღაც ეს დონაცია რაღაც თუ იყო მე მაგით იმაშობდნენ ანუ თვითონ იმაშობდნენ რომ ანუ რაღაცა ვიღაცა მაგალითად
ვიღაც ჩოლებრი მაგათ პანკი რომ ისულიყო იქ რომ რაღაც გაიგორთული ეს ჰარდკორ სცენა და სხვა ან სხვა ფასეულებებია რა და არა ის რაღაცა იროკეზები და რაღაცა ისენი მარტენსები არაფერს არ ნიშნავს რა ანუ ეგ იყო რა და ამ თავარი ალბათ აი ცვლება რაც იყო ანუ აი პანკ საუპირისპირო და იყო ეგ რა აი რაღაცა გარემო ვიზუალური იმის მოშორება თუ რაღაც იმიტომ არაფერი არ ნიშნავს არაფერს არ ნიშნავს რა და ყველა 2014 წელს ჩავატარეთ ანუ ეს DIY ფესტივალი შვილიშვილი ფესტი ერქვა მე ჩემეგორ ბებია ყავს აქ და რაღაცა შვილიშვილი იყო და დაბრუნდა რაღაც ეგის ხონდა და ლისის ტვაზე ჩავატარეთ აი კონცერტი პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან იყო ბევრი უკრაინა ბელორუსი რუსეთიდან ევროპიდან იყო რამოდენიმე ჯგუფი ქუიარ ჯგუფი იყო რა გოგოების კიდე რამოდენიმე და ნუ სამდღიანი ფესტივალი იყო და რა ვიცი ამ პირველი ის ეგ იყო რომ თვითონ თუ რაღაცა სიტუაცია გინდა დაგვეძრა ну а что я верю что я შედეგი ალბათ არის 1% ალბათ იმიტომ რომ რაღაცა როგორც ადრე იყო მოვიდნენ ადგილებრები მოვიდნენ იტალიას ალბათ 10 ჩხუბები იყო ვიღაცამ რაღაცა მოიპარა და ამტრიეს ну რაღაც ეგეთი ის იყო მაგრამ ну რამოდენიმე იყო ეგ ჩვენ ქალშემო ახალგაზრდა ვინც გაიაზრა ასე თუ ისე ну ცოტა დროებით მაინც მეგობრებთანაც გავაკეთე და ეს ჯუფი გავაკეთე ჩვენც ანუ ქართული ჰარდკორ კატალინა ერქვა ჰარდკორ ჯუფი იყო მაგრამ თაკურაც არ ვიცოდი ნორმალურად მაგრამ ნუ რაღაცა ეს თვითონ იქნება აქ რაღაც პატარა ეს ლოკალურად დაგვეძრა სიტუაცია თუ რაღაცა იყო ჩვენი მიზანი და ორი გოგო იყო ორი ბიჭი იყავი ჯუფში და რა ვიცი ხო ჩავწერთ კიდევ რამოდენიმე სიმღერა და პირველი ის გავაკეთეთ კონცერტი ვალხალა ბარი იყო იქ ლესალიზესთან ახლოს ჩვენ და პანკ მაუსი იყო მაშინ ახალგაზრდა ბიჭები იყო სათავშორტ იმათ მათ ძალიან აიტაცეს მე ეს ისა ჰარდკორ სცენა და ძალიან კარგად უკრავდნენ ძალიან ნიჭიერები აღმოჩნდნენ თუმცა ვერ ვიტყოდი რა სტრეით ეჯვე განობას გაყვნენ მაგრამ ნუ იმ მომენტში რაღაცა გავლენა ქონდა რა ხო და პირველი კონცერტი ახლა არ მოსულა სადაც არის 2015 წელს იყო ეგ ვალხალა ის იყო ბარი ამ კონცერტზე ეგრევე თავი ეგრევე მოცვიდან ეს ნეონაცისტური ჯგუფები უნდა და ჩაშლა რაღაც იყო ჩხუბი რაღაცები ნუ ამ სერიოზული მაგრამ არაფერი ამ ანუ ჩვენ მე იქმანის ბევრი იყავით რა იქ ანუ აღარ იყო რაღაც სერიოზულობით ნუ კონცერტი შედგა ჩავატარეთ და ნუ რა ვიცი პირველი ჰარდკორ ანუ ადგილობრივი ის იყო აი მაგ პირველი მანდაი რომელიც ჩვენ გავაკეთეთ რა მანდ ეგ იყო მე იყო რამოდენიმე ჯერ კიდე დაუკარი სხვადასხვა ადგილზე მაგრამ ნუ აი სიტუაცია მაინც ვერ ავიყოთ აი რაღაცა ჩვენ იქ სით იყავით სამყარო აქეთ იყო რა ეს არის ფერმენტირებული ჭაობი ამასთან ალბაპირა ბურახი შავი ბურახი გავაკეთეთ ეს თავის ფერმენტაციის ორდღიანი ფერმენტაციის პროცესი აქვს სხვადასხვა ტემპერატურაზე ანუ მუშავდება და ეს მე მეხდება ესეთ მუხი რა ამ შაქარიში ინტერ შაქარი ფერმენტირდება და ადგილს თავის გემოებს და სიმუქეს ვერ მოიკიდა საითეჯ ძალა ფეხი ერთ ჰარდკორ პანკმა ვერც მაგათ QRLGBT ასე თუ ისე კი რაღაც იმიტომ რომ ცოტა გადაკვეთები იყო და ვიღაც ცენ თუ და აქ რაღაც აი ეგეთ აი ცოტა მოწყე ჯუფას ვესაუბრებოდი თუნდაც ამ ვეგანობა სტრეითეზე ნუ ისე ანუ ამბობენ რომ რაღაც რა ვეგან სტრეითეზე იქამდე სანამდე დავუშვათ ეს რაღაცა ის ანუ ამ კივის კაფეზე თავდასხმა არ მოხდა ამ ნეონაცისტური ჯუფის მიერ და რომელსაც ალბათ ნუ ძალიან დიდი გამოხმაურება ალბათ აი კიდე ერთი თავარი შედეგი იყო რომ ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა მას იმიტომ რომ ადამიანებმა საერთოდ არც ვეგანობა ხო არ იცოდნენ საერთოდ რა იყო ნუ ვეგეტარიანებმა კიდე ისე ვეგანობა არ იცოდნენ და არც ამ კაფის არსება არ იცოდნენ რა აი ხალხი არ იცოდნენ თან საქართველოსში მაგრამ რაღაც პირველი რაღაც ვეგანური კაფე რომელიც იყო თუ საერთოდ არსებობდა რა და ამ თავდასმას ძალიან დიდი გამოხმარება მოყვა იქიდან გამომდინარე რომ ანუ ჯერ ხალხმა რომ სად ვეგანობაო მე სად ეს ნეონაცისტებიო და ანუ ეს ამ იმდენად ეს ანუ ნეოლიბერალური იმაში რა ქვია ამ წესრიგი ისე მიჩქმალული იყო ეს თემები რომ ახლა რომ გამოჩნდა ხალხს გაუკვირდა რომ თურმე იყო ესეთი რამე და თურმე კი იყო იმდენად რომ ჩვენ რაღაცა რაც ამ იმაში ვართ რა მოძრაობაში ჰარდკორია ეს სტრეითეჯი თუ რაღაცა ამ ნეონაცისტო ჯგუფებთან სუგუწავდა რა იმიტომ რომ რაღაც ანუ ანტიფაშისტო ანტირასისტური მოძრაობები ეს ყველა რა ანუ ეს ანტიჰომოფობიური რა ანტისპეციზმი რა ანტი ხორცული რა ასე მეგობრებო რა და ანუ ეს ანუ რაღაცებს აღიზიანებს ხალხს რა იმიტომ რომ იმათ რაღაცა როგორ ვთქვა რაღაც იმ თავის წესი რო ცხოვრობენ და შეიძლება ამფრეგერი არ შეიძლება ამ რაღაც ტიპები მოდიან და გებძიან შენ რა ხო და ამ კივის კაფეზე და თავდასხმა ხო ეგ ძალიან ძალიან კაი ბიზგი იყო სათავშორის ანუ ჩვენც არ მოვიდოდით იმ ხელა გამოხმარ რომ მოყვა განსაკუთრებით იყო ის რომ თავს მოფი ანუ ამაზე რომ რაღაც დაწერა გააჟღერა და რაღაცა და აი ყველა ხალხმა გაიყო თორმე საქართველოს არს ვეგანები არსებობენ მე რაღაც ვეგანური კაფე არსებობს თორმე ნუ იქ თორმე რაღაც ეს ხალხი თორმე იბრძვის რაღაცა უფლებებისთვის ატყვის თავისთვის კი არა რაღაცა ცხოვრებისთვისაც რაღაცა ცხოველებისთვისაც გავაკეთე ბრინჯს გავაკეთე ბრინჯი გვაქვს მიწის თხილი და სტაფილოთი
ფოსოს ქართული მიწის ხილია ლაგუდაში მოდის. და კაც ძალიან კაი ხარისხია. ჩემი პრინციპი არის თავორე უძის უნდა იყოს ჯანსაღი, უნდა იყოს იაფი და უნდა იყოს აი მარტივი რა. ეგ არის ჩან მარფრი რაღაც ის არ მაგ კვარტკულინარი რაღაცა ხარისხის ამაღლებას ვსვლელობ და არც არაფერი. აი მაგალითად ზეც აღარ ვიყენებ ყველი დიხანია რა, შაქარს აღარ ვიყენებ, მარილს ვსვლელობ რომ ცოტა გამოვიყენო და ან ეგეთ ისა და ზირთად აი უმიყვების პლუს ეგ არის, ისა პირდაპირ აი მაგალ უმივეგანები რომ წამოვიდე ტალღა ან ეგ იყო გენ მაგის თემა რომ ამ ბარემ მარტო ცხოველები კი არა, ის აი ჯანმრთელობაზე ძალიან დიდი გავლენა აქვს ამ ვეგანოს საკვებზე და ბარემ უმიყვებაზე გადავიდეთ და ეს უმიყვების ისიც ეს რაღაც იდეოლოგია მაგისი არის რა. თუმცა ანუ მაგას უკვე კაი ორგანიზებულობა უნდა, აი მაგას უნდა აი აღვიო, უნდა სულ მაგას ამამარაგებდე, აი ეგ არის ამ ვეგანურ უკვების იმაში რომ აი სულ უნდა ეცადე რომ სულ რაღაცა კონდეს, ან სულ რაღაცა, იმიტომ რომ თუ მოხშიბდა და არაფერი არ გაქვს, უნდა ან რაღაც უნდა გამოიძახო, ან რაღაც უნდა წახვიდე და სადაც ან შეიძლება ანუ ვეგანური იყოს, მაგრამ ჯანსაღი არ იყოს, ან ვეგანური იყოს და გემრიელი არ იყოს და ანუ აი რაღაც ეგეთ ის არის ხოლმე რა. ერთადა და ამ საჭმასაც ამზადებ ხოლმე, ისეთ ბოსტნეულებს ვიყენებ, რომელიც უმათ აღებ, უმათ ვერ შეჭამდა ისო და რომელიც უმათ იჭმევ ხოლმე, ეგეთი ბოსტნეული მეწოდება რო წავწყო. ან შენ რეალურად ან ხდები ძალიან უცხო რა, იმას საზოგადოებაში ირიყები რა, რომ აუ ეს არ სწავს რაღაცა, ხორცს არ ჭამს, სექტანტია, სატანისტია თუ რაღაცა, სა რელიგიაშია სადაც, იმიტომ რომ როგორ შეიძლება არ სწავდე ღვინოს რაღაცა ღვთისგან მოძებული სის რაღაცა იესოს სისხლი თუ ანუ რაღაც ეგეთები რა, ეს ცოტა ტრადიციული, მაგრამ არ ტრადიციულში ისახნათ ამ რომ მოიცოთ აუ არ ტრადიციული პროგრესულს, მანდაც ეგეთი ის არის რომ ანუ ის ხალხი იმ ხალხთან ირიყები ანუ რეალურად და ეგა ყველაზე ძილი თავიდან მაგალითად აი მე ვისთანაც მქონია და შეხება ადამიანო ისაუბრს თავიდან დაიწყეს მაგალითად ეგრე და მე ვარ ითქოს არის ეგ რომ ძალიან შეეშინათ ამ გარიყვის რა და მე ვარ დაკარგული იყვნენ რეალურად თქოს ხო აი დალევას დაიწყეს და რაღაცა აუშეთ ხორცის ჭამაზე და ანუ იმიტომ რომ იმ საზოგადოებაში დარჩენდნენ და ამ ყოველდღე ერთ საზოგადოებაში კი არა ანუ ხო ბევრი რაღაცა როიზდები რაღაც ბევრი რაღაც სხვადასხვა ადამიანებს ჯგუფში ხდები რა მაგრამ ეს ყველა ჯგუფი მაინც ესისაა რა ანუ ეგ ანუ ეს წესი ერთია ყველგან რა გართობა არის დალევით ალკოჰოლის მოხმარებიდან რაღაც მოწევით ან რაღაც ეგეთი ესა ფსევდოვითო გართობი და ან რაღაც ჭამათ ეს ხოლმე ცხოველების რაღაცები და ანუ სხვა ის არ არსებობს რა და ანუ რეალურად სადაც ამ რაღაც ეს ნებისმიერ შეკრება ჯგუფურ რაღაცებს ერთმანეთთან დაკავშირება არის ეგეთ რაღაც ეგეთ იმ ნივთიერებებზე რა ამ ჭამაზე დალევაზე რა და იქ მე ანუ სადაც არ უნდა მოხდე იკარგები რა რეალურად ანუ ყველგან რომ მიხვდა უნდა თქვა რომ ხო მე უცხო პლანეტელი ვარ და ან მე ანუ ესენი არ მინდა თუ რაღაცა რა ამ თქვენ როგორც მოიხმართ და ამ გემებია ხო აშენ რაღაცა არავინ აღარ გესაუბრება უკან მიაჩნე ხარ შენ რაღაცა ანუ ამათი არ გესმის ანუ და საერთოდ სხვა სამყაროში ხარ თუ რაღაცა და ანუ აირიყები რა და ამიტომ აი გარი ძალიან რთული თავიდან რა სამეგობრო წა ძალიან ძალიან ბევრჯერ გამოიცვალე ვეგანი რო გახდი მაშინ გამოიცვალე სტეიტეჯერ რო გახდი მაშინ მე კი ისინიც გამოიცვალე და ანუ ახლა არ ვიცი ხო რამოდენიმე ადამიანთან მაქვს ვისთან ურთიერთობა ნუ შეიძლება ანუ ზირთად ვეგანები სტეიტეჯერები შეიძლება არ არიან ისინი ანუ ვეგანები არიან და ზირთად ну магатан мага ის რამოდენიმე ადამიანი და ანთე ისე ძალიან ზოგადი და ისეთი რა ხო და აი ეგ არის პირ მე უკვე ეჩოი მე უკვე აი ნუ თავიდან ისე რა შეში არის კი რაღაცა რა აი ვირიყები ანუ ვიკარგები ხალხი აღარ შევი ნუ თონ ელემენტარად რაღაც პირადი ურთიერთობებშიც კი ძალიან რთულია რა აი ვიღაცას ვეუბნები აი მე ისე ახსოვდა რაღაცა ხორცს ავჭამ და აუ შენ მაშინ რაღაცა ჩვენ ერთად ვერ გავერთებთ ერთად ვერ იქნები თუ რაღაცა და ნახვამს სადი იქ და აი შენთვის იყავი რა მაგ რაღაცა დეპრესიულ შენ სახში იქი და რაღაცა ქენი არ დალიო წყალისი მარტო და ჭამე ის ბალახი. ა შოკოლადს გასინჯებთ უშაქრო. ხოთ აი ესა მწარე გამოვიდა. მაგრამ რა ვიცი. ის ამაში არის ჩია არის და ქოქოსის ფანტელი და ქიშმიშია რა. და არაფერი, ნუ ზანჩენი ისა რა ქვია, ანუ კაკაოს караქი რაც არის თუ ცხიმი რა ეგ არის და კაკაოს გარეული რა. ცოტა მწარეა. ამ სიტყვა არ აქვს, მაგრამ გასინჯება, მე დავამტრიო თუ ფილანდმაში მე უკვე რაღაც აი ამ იმას რო გადაივიდა ამ ადაპტაცია რო მოხდა მე უკვე ფილანდმაში მე უკვე სხვა გზა არ შევარო შენი თავი გააძლიერო შენ თავში ძლიერდები რა რომ მე რო უყურე მე მასშტაბად რო უყურე ამ ხალხს რა რომ ესე ან როგორ ცხოვრება ის გართობა ისა ისე როგორ ნორმალიზებულიც არის და როგორ წესრიგშიც არის აი მე მანდ ყოველ თავდაჯერება გემატება რა ხდები რა აი ეს სწორია იმიტომ რომ აი ხო აი ვითომ არაფერი ხო რა არის მაგრამ რაღაც ერთი სასმელზე ან რაღაც ალკოჰოლზე თქვი ვარი მოწევაზე თუ რაღაც ყავაზე თუ ჩაიზე მაგრამ აი ამ ხელა გავლენა აქვს რა ხორცზე რა რომ მე უკვე აი რაღაც სხვა იმაში მოხდი რა სხვა გარემოში რა
ყველაზე ყველაზე არის ყველა ყველა სტრატეგიები ყველა როგორ ერთო მე ჩემზე შემიძლია გითხრათ რომ ან კითხულობ კითხვა რაღაცა მიყვარს რაღაც მე ან სამეცნიერო რაღაც სტატიები ზედა ინტერნეტში ველოსიპედი ვერთობი კულინარიი ვერთობი ძალიან მიყვარს ექსპერიმენტები მაგრამ ნუ სხვა რა ვიცი აფერ მეგობერთან ან ფხიზალგონებას შემილა ან რაღაც ახლა ბარში რო წავიდე იქ რაღაც მეგობარს უბრალოდ ჩოვლებრო დაველაპარაკები ანუ ის არ მაგრამ აი ზოგი სასმელად დავლიო რაღაც გავიხსნა თუ რაღაცა რა ანუ ეგ ბარიერი არ მაგრამ ნებისმიერ ადამიანს შემიძლია ანუ ესაუბრო რა ანუ ეგ ხოდა აი რაღაცა დღეს რაღაც ეგეთ თემა რო თუ არ დალევ ადამიანთან ვერ იხსნები თუ რაღაცა ანუ ეგ ჩემს წარმოუდგენელია რა ეგეთ რამე რა შუაში რა ის სასმელი ნარკოტიკი ვიღაცას გახსნა რა 35 იყოს მადლობა 1 ლარი დავაკლოთ მადლობა დიდი კარგი ხო მადლობა ყურებისთვის და აქვე შაუთაუთი იმ პატრიონებს, რომლებმაც ლიტაგორას მიმართ ფინანსური მხარდაჭერა მარტის თვეში გამოხატეს. სანდრო კომლაძეს, ამირან რამიშვილს, ლაშა უროშაძეს და ნიკა სვანიძეს. შეგახსენებთ, რომ ლიტაგორა მოხალისეობრივი პროექტია, რომელიც თვით დაფინანსებით არსებობს. თუ გსურთ მხარი დაგუჭიროთ, შესაბამისი რეკვიზიტების პოვნა ვიდეოს აღწერაში შეგიძლიათ. ნებისმიერი სახის მხარდაჭერა დაგვეხმარება გავაგზავნოთ ჩვენი საქმიანობა და ყოველკვირეულად შემოგთავაზოთ ვიდეოები ხელოვნების და კულტურის თემებზე. თუ ამარხს პირველად ხართ, შეგიძლიათ გაეცნოთ პლატფორმაზე არსებულ ვიდეოებს და მოწონების შემთხვევაში გამოიწეროთ არხი.